საფრთხოების მიმართულებით უნდა ვთქვა, რომ უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტური რეფორმა ჩატარდა თავდაცვის სამინისტროში. ამ რეფორმის გაგრძელება ხდება, მთავარი აქცენტი გადატანილია ქვეყნის თავდაცვასა და უსაფრთხოებაზე. მომავალი წლიდან იწყება უმნიშვნელოვანესი პროგრამა. ჩვენ ორი პარალელური მიმართულებით მოძრაობთ ერთდროულად. ეს არის ძირითადი პაკეტი ნატოში ინტეგრაციის და ეს არის თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ხორციელდება. მოგესწრებათ, რომ გასული წლების განმავლობაში საქართველოს თავსებადობა ნატოს შეიარაღებულ ძალებთან მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა და დღეს არის მართლაც ამ მიმართულებით სამაგალითო მდგომარეობა და ჩვენ მთავარ აქცენტს გავაკეთებთ უკვე ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებაზე და ამ მიმართულებით ძალიან დიდი ნაბიჯები იგეგმება და მნიშვნელოვანი შედეგებიც გვაქვს ხელშესახები. რეზერვის განახლებული სისტემის შექმნა იგეგმება, რისი დეტალების დარწმუნებული ვარ, რომ ბატონმა ლევანმა მოგახსენათ, და ნატო სტანდარტებთან მთლიანად ამ სისტემის მიახლოება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ამ მიმართულებით ჩართული იყოს ქვეყნის მოსახლეობა სამხედრო აღმშენებლობის საქმეში და რეზერვების სწორი სისტემა უზრუნველყოფს სწორედაც ფართო ჩართულობას ამ მიმართულებით. მომავალი წელი არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, 100 წლის იუბილე სრულდება.